ჩვენი რუბრიკის სტუმარია სადგერის წმინდა გიორგის სახელობის მონასტრის იღუმენია ქეთევანი ტოჩელაშვილი. დაგვლოცეთ დედა ქეთევანი. ღმერთმა დაგვლოცეთ. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად დაღდგა. დედა ქეთევანი, თქვენი ბავშვობა რომ გაიხსენოთ? როდის დაიბადეთ, სად გაატარეთ ბავშვობა? დავიბადე 1974 წლის 28 იანვარს სალომე უჯარმელის ხსენების დღეს. ილია ჭავჭავაძის სამშობლოში, ქალაქ ყვარელში. Და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია და ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე ამას, რომ ჩემი ფესვებიც ყვარლიდან არის. დავიბადე ერთ უბრალო ოჯახში. ჩემი მშობლები იყვნენ ძალიან კეთილსინდისიერი, პატიოსანი. და თუნდაც აი დღეს რომ აქ ვარ და თუ რამე ღირებული მაქვს ან ღმერთს მოუცია, რა თქმა უნდა ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩემს ოჯახს. მრავალშვილიან ოჯახში დავიბადე, მე ყველაზე პატარა ვიყავი, მეექვსე შვილი. ჩვენს ოჯახში არასოდეს არ მახსოვს მცირედი კამათიც კი ჩემს მშობლებს შორის. დედას ძალიან დიდი პატივისცემა და მოგრძალება ჰქონდა და არასოდეს არ მახსოვს, რომ მამას ხმამაღლა ეთქვა სიტყვა. ის თავისი მოქმედებით გვასწავლიდა თუ როგორები უნდა ყოფილიყავით ჩვენ. ასევე მშობლებმა გვასწავლეს ბავშვობიდანვე შრომა. მამას ჰქონდა ეგრეთ წოდებული განთქმული ქინძმარაულის ვენახები და როდესაც მიდიოდა ხოლმე სამუშაოდ, ჩვენც მივყავდით ბავშვები და რაც შეიძლებოდა ბავშვს გაეკეთებინა, დაგვავალებდა და ჩვენც იმას სიხარულით ვაკეთებდით. ანუ მინდა აღვნიშნო, რომ ბავშვებიდანვე მიგვაჩვია შრომას. აი თუნდაც მე ძალიან პატარა ასაკში ვიცოდი უკვე ღვინო როგორ უნდა დაწორო, როგორ უნდა შემდეგ დაღვინდეს, როგორ უნდა გადაიღო. ხიარული ბავშვი ვიყავი. აი მაგალითად თუ ვინმე გამებრაზდებოდა ან მაწყენინებდა, ჩემთავს მე თვითონ ვამშვიდებდი და ვირთობდი, იმიტომ რომ წავიდოდი და ფორტეპიანოსთან დავჯდებოდი და ვიწყებდი სიმღერას. როგორადაც არ უნდა გაბრაზებული ყოფილიყავი, სიმღერას ვიწყებდი. თითქმის სულ მღეროდი. და ჩემი ეს ხასიათი მეხმარებოდა, რომ არ გავბოტულიყავი. აი თუნდაც შენიშვნას რომ მომცავდნენ, ეს ჩვეულებრივი იყო და ის უნდა გამეთვალისწინებინე. ესე იგი დავაშავე და უნდა ჩემთავს ჩავღრმავებოდი, თუ რატომ მივიღე ეს შენიშვნა. ან თუ სკოლაში ან გარეთ ქუჩაში ბავშვები თან თამაშის დროს ვინმე რამეს მაწყენინებდა, მე ვიცოდი, რომ ეს სახში არ უნდა მემეტანა ეს ამბავი. არასოდეს არ ვამბობდი, რომ მე ვინმე რამე დამიშავა ან მაწყენინა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ მე მაინც არ გამამართლებდნენ. და ამიტომ ვცდილობდი ხოლმე, რომ ჯერ არ დამიშავებინა და თუ ვინმე რამეს დამიშავებდა, იმასაც არ ვიტყოდი. იმიტომ რომ მეშინოდა, რომ მაინც მცხენოდა, რომ მამისგან და დედისგან შენიშვნა არ მემეღო. როგორი მოსწავლე იყავით? მოსწავლე ძალიან მიყვარდა ჰუმანიტარული საგნები. არ მიყვარდა ტექნიკური საგნები, მაგრამ მაინც იმის გამო, რომ შენიშვნა არ დამემსახურებინა, ან კიდე ჩემთვის სირცხვილი იყო, რომ ამდგარიყავი და მე თქვა, რომ აი არ ვიცი რაღაც, ამას მე ყოველთვის ძალდატანებით ვიზეპირებდი და ისე სწავლობდი ხოლმე. და მადლობელი ვარ მაინც, იმიტომ რომ ესეც ძალიან გეხმარება, თავისი ძულება ყველაფერში. შემდეგ მონასტერში გეხმარება. და რაც ძალიან აუცილებელია მონაზნურ ცხოვრებაში, თავისი ძულება. თქვენი ნათლობა რომ გაიხსენოთ, რამდენი წლის იყავით, როდესაც მოინათლეთ? ჩემი ნათლობა საინტერესოა. მე როდესაც დავიბადე, ჩემთვის სალომე არ დაურქმევიათ. მე დამარქვეს დიდოსტატის მარჯვენიდან ერთ-ერთი პერსონაჟის შორენას სახელი. და მე მოვინათლე 20 წლის ასაკში. როდესაც მოვინათლე, მღვდელმა მითხრა, რომ ეკლესიური სახელი დავარქვათო და თვითონ შემირჩია სრულიად შემთხვევით და დამარქვა სალომე. და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ჩემს დაბადების დღეზე იყო სალომე უჯარმელის ხსენება, რომელიც ძალიან მიყვარს. 20 წლის ასაკში მოინათლეთ. როგორ მიხვედით ამ გადაწყვეტილებამდე? რატომ გაგიჩნდათ სურვილი? სურვილი მე ყოველთვის მქონდა ღმერთთან სიახლოვის.
არ ვიყავ ემონათლული, მაგრამ ჩემი გული და სული ყოველთვის მისწრაფო და უფლისკენ. და აი ამ მდგომარეობას ეძებდა ეხლა რა მდგომარეობაშიც ვარ მე. რაში გამოიხატებოდა თქვენი ეს მისწრაფება? ყოველთვის შევდიოდი ტაძარში, სანთელს ვანთებდი და სხვათაშორის სარწმუნოების გაღვევა ჩემში დედა მოახდინა, იმიტომ რომ დედა ყოველთვის გიორგობას ყოველთვის მედიოდა ტაძარში და მეც მივყავდი ხოლმე ძალიან ხშირად ღამისთევით. იქ ღვთისმსახურება არ იყო, მაგრამ ესეთი წესი იყო, რომ გიორგობას მედიოდა ხალხი, საკლავი მიყავდათ და ქადებს აცხობდნენ და ეს ითვლებოდა, რომ როდესაც მივხვდოდი წმინდა გიორგის კარზე, ის დაგლოცავდა და მთელი წლის განმავლობაში იქნებოდი წმინდა გიორგის ფარველობის ქვეშ. და აი ეს ჩანერგა დედაჩემმა, მახსოვს ალავერდში დავყავდი ხოლმე ღამისთევით, ძალიან პატარა ვიყავი. და ეს რა თქმა უნდა ილექებოდა და ამან თავისი შედეგი გამოიღო. ნათლობის შემთხვევა კიდე ესე მოხდა, რომ სტუმრად იყვნენ ჩემთან ჩამოსულები ქალაქიდან ორი მორწმუნე და. და როდესაც გაიგეს, რომ მე არ ვიყავი მონათლოლი, მეორე დღესვე წამიყვანეს და მომნათლეს. გამოვედი ტაძრიდან, ჩემი ცხოვრება სულ შეიცვალა. რას გულისხმობთ რომ გითხრათ? ანუ სწავლაზეც უარეო თქვი და რაღაც ორ კვირაში დავტოვე ერული ცხოვრება. ვისწავლე ერთ კვირაში, ვისწავლე ხუცური და დავიწყე ტაძარში მსახურება. ჩვენს ოჯახში ყოველთვის ისმოდა მრავალხმიანი სიმღერა და თითქმის რაც თავი მახსოვს, აი ბავშვობიდან ხმაში შემეძლო სამხმაში სიმღერა და ძალიან ადვილად ვისწავლე გალობა. თითქმის აი რო შევედი ტაძარში და დავდექი, მესამე ხმა არ ყავდა და ესევე დავიწყე გალობა. არავის არ უსწავლებია ჩემთვის, აი ესე უნდა იგალობო. მაგრამ იმდენად ყურში მქონდა ეს ბავშვობიდან გალობა, ანუ სამხმიანი სიმღერა გამჭდარი, რომ ეს ჩემთვის უკვე ძალიან გაადვილებული იყო. მამაც მღეროდა, დედაც მღეროდა და სხვათაშორის მინდა აღნიშნო, რომ მამა ძალიან მარჯოსტატი იყო. უნიკალური პროფესია ჰქონდა, აკეთებდა კასრებს. ანუ არ ვიცი ქართული შესატყვისი რა არის ამის, ანუ ამ პროფესიას ქვია ბონდერი. და ღვინის ქარხანაში მუშაობდა და ამავე დროს შეეძლო ხეზე სამუშაობა. ფანდურებსაც აკეთებდა. ჩვენ მაგალითად სახლში ჰქონდა მამას გაკეთებული ფანდური და мама უკრავდა ხოლმე და ჩვენ ვღეროდით. დედა ქეთევან, თქვენი ოჯახი როგორ შეხვდა თქვენს გადაწყვეტილებას? აი ძალიან საინტერესოა ესეც. რა თქმა უნდა, როდესაც დავიწყე მე ეკლესიური ცხოვრება, ძალიან მკვეთრად შეიცვალა ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ თელი აი თითქოს აი მოწყურებული რომ არის ადამიანი, ისე დაეწაფა ჩემი სული აი ამ მდგომარეობას. მე ძალიან მალევე მოხვდი мама გაბრიელთან ცხეთაში, ურგებაძესთან. ფაქტიურად ჩემი პირველი მოძღვარი იყო мама გაბრიელი. როგორ გაიხსენებთ? აი თქვენი მოძღვარი როგორი იყო? აი რა ისტორიას გაიხსენებთ? გეტყვით, აი როდესაც მივედი мама გაბრიელთან, ძალ სხვათაშორის მარტო არ მივსულა, რამდენიმე მივედით და ამ რამდენიმეში გამომარჩია მე. და ეს ვინ მესტუმრავ ძალიან დიდი აი ესეთ სიხვარულით და ოვაციებით შემხვდა, გვერდზე დამისვა და სხვათაშორის მაშინ იწვა საწოლზე, მოტეხილობა ჰქონდა კიდურის და მითხრა რომ აი შენ უნდა შემოსო ეხლა და ამაყენო ფეხზეო და არ ვიცოდი ან კუნკულ ბარტყოლი რა იყო, ანაფორა რა იყო და გაკურებული ესე უყურებდი ამ ტერმინოლოგიას რო ხმარობდა, ვერ ხვდებოდი და ძალიან დიდი სიყვარულით მეუბნებოდა აი ეს არის ეხლა, ესე უნდა დამაფარო და ანუ მე შემამოსინა თავი და მერე დავჯექით მისთან ეს კოშკი რომ არის. და მაშინ დედა პარასკევა იყო მასთან მორჩილად და სუფრა გააშლევინა და შენ უნდა იყო თამადა ეხლა. და мама გაბრიელი მაშინ მთელ აქცენტს ჩემზე აკეთებდა, ძალიან დიდ სიყვარულს, აი ძალიან დიდი სიყვარული გამოიჩინა, დიდი ყურადღება, ძალიან დიდი ძალა მომცა და მახსოვს ესეთი რაღაც მითხრა, შემომხედა უცბ და შენ ხუთი ტალანტი მოგცაო ღმერთმაო და უნდა ორმაგად დაუბრუნაო და შემდეგ გავიგე რომ ხუთი ტალანტი არის მონაზნობა.
მამა გაბრიელი ჩემთვის იყო რწმენის სიმტკიცე. ძალიან ბევრი დარიგება მომცა და ძალიან ბევრი გაფრთხილება მომცა მომავალში და დღემდე მომყვება ეს მისი დარიგებები. სხვათაშორის მაჩუკას კნილი და მისი ფოტოსურათი, რომელიც კელიაში ყოველთვის მაქვს და როდესაც მიჭირს თხოვდა ძალიან დიდ შეწენოს გრძნობ მამა გაბრიელისგან. შემდეგ ჩემი ცხოვრება ესე წარიმართა. მოვხდი მარტყოფის დედათა მონასტერში. სამი კვირა ვიცხოვრე იქ და როდესაც იქ მივედი, ჩემანათლიენ წამიყვანა და მითხრა რომ ნახე მონასტრული ცხოვრება რა არის. და როდესაც მოვხდი იქ, სამი კვირა გავჩერდი და ჩემი წამოსვლის დრო რომ მოვიდა, აი ჩემთავს ესე უთხარი. შენი ადგილი არის აქ მონასტერში, მაგრამ ჯერ არ ახარ ამისთვის მზად. ეს მაშინ ვიყავი 20 წლის და ეს უცბად მოხდა, ანუ ნათლობის შემდეგ ძალიან სწრაფად. ძალიან სწრაფად. მოხდით ორივე მონასტერში. კი, ანუ ნათლობის შემდეგ რაღაც ორ კვირაში ვისწავლე 5-2 და უკვე მედავითნეობა დავიწყე ყვარელში იოანე ნათლისმცემლის ტაძარში. და საოცრება ის იყო, რომ არც მედავითნი არ ყავდათ და არ ვიცი ეს ღვთისგან განგებულებით იყო. ისეთი ადვილად შევითვისე მედავითნეობა, რომ მახსოვს ალავერში რომ არ ყავდათ მედავითნე, ყვარლიდან მივდიოდი ხოლმე, რომ იქ ღვთისმსახურება ჩამეტარებინა და დახმარებოდი ღვთამთავრებს. როდესაც ნახეს ჩემო მშობლებმა, რომ ნახეს, რომ ლოცვაზე, ანუ კუთხე მოვაწყე, მე მამას ყველანაირი იარაღები ჰქონდა და ყველანაირი მასალა, რადგან ხეზე მუშაობდა, რეპროდუქციას თვითონ მაჩუქებდა, ხატებს ვაკეთებდი და მე ჩემს მეგობრებს ჩუქნიდი ხოლმე. და რო ნახეს, რომ 1 საათი, 2 საათი ვიდეკი ამ ხატების კუთხესთან, მაშინ გახსოვთ თქვენ არ ხატები არ იყო, არც წიგნები არ იყო და ეს პატარა კუთხე რომ მოვაწყე, ნახა დედა მამამ რომ 1 საათი, 2 საათი ვდგევარ ხატებთან ესე და ლოცულობ, უფრო ჩუმად ლოცულობდი, ხმამაღლა არა. და დედა რაღაცა ცოტა უკმაყოფილებას გამოთქვამდა ხოლმე და მამა არაფერს არ მეუბნებოდა. და წლების მერე მამა მითხრა, როგორ მიყვარს, როცა შენ დგეხარ და ლოცულობოდა. როდესაც მამას უთხარი, რომ იქნებ შენც წამოხვიდე ტაძარში და ახსარება თქვა და ეზიარო, მან ესე მითხრა, რომ ჯერ არა. და მერე წლების მერე მამა ცუდად გახდა, ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა და წავიყვანე ტაძარში და ღვთისმადლით ეზიარა. ახსარება ჩააბარა, ეზიარა და დედამაც, ანუ დედამ და მამამ ჯვარი დაიწერეს. ეს წლების მერე მოხდა. და ერთ დღეს მამა მეუბნება, რომ რამე საკითხავი ლიტერატურა მომეციო, რომ წავიკითხო სარწმუნოების და როდესაც პატარა ბროშურა მქონდა და მივეცი და ვნახე, რომ პასტა აიღო ფურცელი და რაღაცას წერს. და რომ მივედი და ვნახე, მამა მამოწერა უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემი წყალებე სოდველი და ჩემს, აი ჩემზე ბედნიერი ადამიანი იმ მომენტში არ იყო, იმიტომ რომ თან მითხრა, რომ თურმე ეს ისეთი ძლიერი ლოცვა ყოფილაო, რომ ყოველთვის და ყველგან დაგიფარავს. 1997 წელს წავედი შუამთის დედათა მონასტერში. შუამთის დედათა მონასტერში ვიყავი 2004 წლამდე. და შემდეგ ჯანმრთელობის პრობლემები შემექმნა. შუამთის მონასტერმა ძალიან დიდი გამოცდილება მომცა. ბევრი რამ ვისწავლე იქ. რაზედაც მადლობ უფალს, რომ იქ მაკურთხა და იქ გავატარე ეს წლები. და შემდეგ პატრიარქთან მივედი. პატრიარქმა გულში ჩამიხოტა, დამლოცა, მახსოვს მისი სიტყვები, რომ მადლობა ღმერთს, რომ ჩემთან მოხვედი და გული არ გაიტეხეო. და უწმინდესმა და უნეტარესმა მაკურთხა, რომ მესწავლა ხაწერა. და აი იმ ჯვარის მამის მონასტერში მაკურთხა, რომ გავჩერებულიყავი და იქ შევისწავლე კრიტული ხაწერა. ხაწერის შესწავლის შემდეგ უკვე წამოვედი ბორჯომის ეპარქიაში. ეს იყო 2009 წელს. 2007 წელს პატრიარქის კურთხევით აღვეკვეცე მონაზვნად და პატრიარქმა დამარქვა ქეთევანი.
როდესაც მიიღეთ უკვე გადაწყვეტილება, ისევე ოჯახს მინდა დავუბრუნდე, დედას რა რეაქცია ჰქონდა? დედას ძალიან ცუდი რეაქცია ჰქონდა, როდესაც ნახა, რომ ბარგი ჩავაბარგე და მე ვაპირებდი უკვე მონასტერში წასვლას, დამიმალა ჩემი ნივთები და მამა მუთხრა: არა, მიეცი, სადაც თვითონ იქნება კარგად, იქ წავიდეს. და მამა მაკურთხა და წავედი მონასტერში. აი, თქვენ თუ გქონდათ რაიმე გულისწყვეტა, ვთქვათ, აი თუ იყო რამე რისი დათმობაც ყველაზე შედარებით, ყველაზე უფრო მეტად გაგიძნელდათ? მე გითხარით, რომ ფორტეპიანოზე უკრავდი და უკრავდი გიტარაზე. და როდესაც ფსალმუნს კითხულობდი ხოლმე, გარკვეული პერიოდი, აი ყველაფერი დავთმე და ის ფორტეპიანო და გიტარა რაღაც მიჭერდა ამის დათმობა. დრო მოდიოდა, რაღაცა მომენტი იყო, რომ უნდა მივსულიყავი და ამეღო გიტარა და მემღერა. და ესეთი გულისხმის ყოფა მქონდა ღვთისგან, რომ აი შენ თუ ითხო, ამის სურვილი დაგეკარგება, მაგრამ მე ვთქვი, რომ რა ჯერ არა. მაგრამ ესეც მე ძალიან მალე დავთმე. რამდენი წლის იყავით, როდესაც აღიკვეცეთ? 23 წლის ვიყავი, რომ წავედი მონასტერში. 2000 წელს მაკურთხეს სამონაზვნედ ღირსი მამა გრიგოლ ხანძთელის მოწაფის თემესტიას სახელზე. და შემდეგ 2007 წელს პატრიარქის კურთხევით აღიკვეცე სამებაში ხარების ქვედა ტაძარში. სამნი ვიყავით, ვინც უნდა აღკვეცელიყავით, და პატრიარქმა დაწერა სამი სახელი: ნინო, ქეთევანი და თამარი. და საინტერესო ის არის, რომ პატრიარქმა თქვა, რომ ამოირჩიეთო თქვენ, ანუ ეს ფურცლებიო აიღეთო. და მე შემხვდა ქეთევანი. ერთ-ერთ დედალს შეხვდა ნინო, რომელიც წლების მანძილზე წმინდა ნინოს ტაძარში ბოდბეში მსახურობდა. მე ქეთევანი შეხვდა და ესეც სიმბოლურია, რომ მე კახეთიდან ვარ, რამდენი ალავერჩიც მსახურობდი ხოლმე, მე დავითნე ვიყავი და შუამთის მონასტერში რამდენი წელი ვიცხოვრე. და გრემის ქალაქში კიდე ქეთევანი დედოფალი მოგეხსენებათ, იქ ცხოვრობდა და ანუ ყვარლიდან იყო, ყვარელში მოღვაწეობდა. პირველი განცდა რა იყო, რა ემოციები ჰქონდათ, აი როდესაც მონასნოთ აღიკვეცეთ? აი ესეთი განცდა მქონდა, რომ მთელი სამყარო ჩემს გულში იყო, არავისი წყენა აღარ მახსოვდა და მთელი სამყარო მიყვარდა. და როდესაც მოსახსენებლები მომცეს, რომ აი ახალი აღკვეცილმა უნდა წაიკითხოს მოსახსენებლები, ისეთი სიყვარულით ვკითხულობდი თვითონ სახელს და ისეთი განცდით კითხულობდი, რომ დღემდე ვნატრობ, რომ ის განცდა მქონდეს. ის სიყვარული და ის დამოკიდებულება, რაც იმ მომენტში მქონდა. დღეს როგორ ცხოვრობთ, დედა ქეთევანი? როგორია თქვენი ტიპიკონი მონასტრის? სადგერის წმინდა გიორგის დედათა მონასტერი განახლდა 2003 წელს. საერთოდ სადგერის ეკლესიაზე არ არის ძალიან დიდი ცნობები შემონახული. ვიცით ის, რომ ტაძარი უძველესი დროიდან იღებს დასაბამს. აი მასზე გამოსახული ბარელიეფები და ჩუქურთმები მოწმობს, რომ გვიანდელია ტაძარი. გადმოცემის თანახმად ვიცით, რომ ტაძარი რამდენჯერმე დაინგრა შემოსევების დროს. თვითონ ეს ადგილი სტრატეგიულ ადგილად ითვლებოდა. აი შუა საუკუნეებში ჩამოყალიბდა პოლიტიკური ერთეული თორი და ცენტრს წარმოადგენდა სადგერი. და აი ეს ტერიტორია შემოზღუდული იყო ციხე გალავნით. და აი ამ გალავანში შიგნით შემოსევების დროს მოსახლეობა, თუნდაც ჯარი, აფარებდა თავს და ჩამკეთხეობაც მოიაზრებოდა ბრძოლის დროს. თვითონ აი მონასტრული ცხოვრების შესახებ არ არის ცნობები, რომ აქ როდისმე იყო მონასტერი, მაგრამ ვიცით, რომ აქ ეხლა მონასტრის ადგილზე, სადაც საცხოვრებელია, იქ იყო ავალიშვილების საბატონო სასახლე. და მათი საფლავებიც აქ იყო, მაგრამ შემდეგ გადაიტანეს ბორჯომში. ამ ტაძარში დაბრძანებული იყო სასწაულთმოქმედი ჯვარი და ასევე ხატი. ამ ჯვარში ჩაბრძანებული იყო წმინდა გიორგის ხელის მტევნის ნაწილი. თითქმის მთელი საქართველოს ყველა კუთხიდან მოყავდათ დავრდომილები და შეწევნისთვის მოდიოდნენ და სთხოვდნენ წმინდა გიორგის და უმალვე არაყოვნებდა მისი
შემწეობა და აქედან განკურნებულები მიდიოდნენ. მე თვითონაც მოვესწარი ერთხელ, როდესაც ხელით მოიყვანეს დავრდომილი და აქედან თავის ფეხი წავიდა. ჯვარი მუზეუმშია, მაგრამ მინდა სასიხარულო ამბავი გითხრათ, ჩვენი ეს სურვილი, რომ სადგერში გვინდოდა, რომ ყოფილიყო ჯვარი, ერთ-ერთ მკვიდრს გავუმხილეთ, რომ ძალიან გვინდოდა, რომ ყოფილიყო სადგერში სადგერის ჯვარი. Და სურვილი ჰქონდა, რომ გაკეთებულიყო ასლი. Და დაბრძანებულიყო ტაძარში. ჩვენ ვერ ვითავეთ ის, რომ ეს თანხა ჩვენ გაგვიჟღერებინა და შეგვეგროვებინა. Და თვითონ ამ მოსახლეობის მკვიდრებმა, ორმა ადამიანმა ითავა, შეაგროვეს თანხა და გაკეთდა ასლი. Და ახლა დაბრძანებულია ჩვენს ტაძარში სადგერის ჯვარი. Მინდა გითხრათ კიდე რომანოვების როლი სადგერის ეკლესიასთან მიმართებაში. Ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ და ძალიან უყვარდათ რომანოვებს. Თვითონ გაამშვენეს ტაძარი და ამავე დროს ტაძარს შემოსწირეს სასწაულთმოქმედი ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ახლა ტაძარშია დაბრძანებული. ასევე მინდა გითხრათ, რომ ერეკლე მეფე მოდიოდა ბრძოლის წინააღმდეგ და ლოცულობდა. ასპეძის ბრძოლის დროს აქ მოვიდა. Ილოცა და შემდეგ წავიდა ბრძოლის ველზე და გამარჯვებაც მოიპოვა. Რამდენი წევრისგან შედგება მონასტერი? Როგორია თქვენი ერთი დღე? ჩვენი მონასტერი 4 წევრისგან შედგება ამჟამად. ჩვენ ყავდა 2 სქემონაზონი, რომლებიც გარდაიცვალნენ და ტაძრის ეზოში არიან დაკრძალული. Და ჩვენი მეოხნე არიან ღვთის წინაშე. დიდ სქემაში იყვნენ დედები და ძალიან დიდი ღვაწლი გასწიეს ამ მონასტრის მშენებლობაში. Პირველი დედები იყვნენ, როდესაც აქ განახლდა სამონასტრო ცხოვრება. Დედა დომნინა და დედა მატრონა იყვნენ პირველი მკვიდრი დედები და მათ განაახლეს მონაზვნური ცხოვრება. დღევანდელი ჩვენი ტიპიკონი, დილით მონასტერი 5 საათზე იღვიძებს, პირად კანონს ასრულებს, 6 საათზე გვაქვს ცისკარი, შემდეგ დასვენება, 10 საათზე ტრაპეზი გვაქვს, მორჩილება და შემდეგ გვაქვს საღამოს 7-ზე ისევ ლოცვა, წუხრი და სერობა და ესე გვაქვს განაწილებული დრო. Ანუ ჩვენთვის ერთმანეთს ცვლის ლოცვა, შრომა. ჩვენს რუბრიკას ქვია გზა მონასტრისკენ. რა თქვენთვის ეს რა გზა იყო? როდესაც ადამიანი ცხოვრებაში აკეთებს არჩევანს, ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა გააკეთოს არჩევანი. უნდა გამოიძიოს რამდენად არის მოწოდებული ამად და მზად ამა თუ იმ არჩევანისთვის. მე ვთვლი, რომ ჩვენთვის ეს იყო ძალიან სწორი არჩევანი, რაც გავაკეთე. Და მადლობა უფალს ამისთვის. ჩემთვის მონასტერი არის ცხონების გზა და მეხმარება ყოველდღიურად მონასტრული ცხოვრება, მეხმარება ერთი ნაბიჯი გადავდგა ცხონებისკენ. Და რთული არ არის დედა ქეთევანის გზა? Მე ვთვლი, რომ თუ ავირჩევდი იმ გზას, რომელიც ჩემთვის არ იყო, ის უფრო რთული იქნებოდა. ძალიან რთულია, მაგრამ ტკბილია. რა საქმიანობთ თავისუფალ დროს? თავისუფალი დრო თითქმის არ გვაქვს. ყოველთვის ვცდილობთ, რომ ვაკეთოთ მონასტრის საქმე. საყვარელი წიგნი და ციტატა? ჩემთვის საყვარელი წიგნი არის სახარება და ფსალმონები. და ეხლა რაც მახსენდება უცბად, მეუტევე უფალსა ზრუნვაი შენი და მან გამოგზარდოს შენ. საყვარელი ფილმი და მსახიობი? ფილმებს თითქმის, რაც მონასტერში ვარ, 22 წელია უკვე, 23 წელი რაც მონასტერში ვარ, არ ვნახულობ. Და ერთში რო ვიყავი, ქართული ფილმები მიყვარდა ძალიან. ბავშვობის ოცნება? ბავშვობის ოცნება ყოველთვის სიმშვიდე მინდოდა და მინდოდა, რომ ქვეყანაზე ყოფილიყო მშვიდობა. ყველაზე დიდი შეცდომა? ყველაზე დიდი შეცდომა ვთვლი ჩემთვის იყო ის, რომ როდესაც მონასტერში მივედი, დამნაშავეს ყოველთვის ვეძებდი მოწინააღმდეგეში. Და ამან ძალიან დიდი დროც, ენერგიაც და ჯანმრთელობაც შეიწირა. Მე ვთვლი, რომ ადამიანი საკუთარ თავში უნდა ეძებდეს ყოველთვის დამნაშავეს და ეს არის ჩემი შეცდომა. რა არის ყველაზე ძნელი? ყველაზე ძნელი არის უსიყვარულობა. რისი უნარია ყველაზე მნიშვნელოვანი? მადლიერების. რომელი თვისებაა ყველაზე საზიანო? უმადურობა.
რომელი ჩვევა ყველაზე საშიში? ღმერთის არხსონა. ვინ მიგაჩნიათ ყველაზე ღარიბ ადამიანად? ვინც ღმერთს არ იცნობს. ყველაზე დიდი მიღწევა? უხერხოლია მონაზონმა თქვას, რომ რამე მიღწევები მაქვს, მაგრამ რაც ოჯახმა და მონასტრულმა გამოცდილებამ მომცა, არასოდეს არ ვამტკიცებ სიმართლეს. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებთ? უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. ყველაზე სასაცილო შეკითხვა, რომელიც თქვენთვის დაუსვამთ? არ მახსენდება. რითი ვძლიოთ მტერს? სიყვარულით. კეთილი რჩევა. გვიყვარდეს ერთმანეთი. დიდი მადლობა. მადლობა ღმერთს.